მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის მცირე საკონფერენციო დარბაში გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენლები შეხვდნენ მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებას, ქალთა ოთახის მენეჯერს და გამგეობის თანამშრომლებს. შეხვედრაზე განიხილეს ისეთი თემები, როგორიცაა ქალთა გაძლიერება, გენდერული თანასწორობა და ქალთა მიმართ ძალადობა. ევროკავშირის მხარდაჭერით იწყება ახალი პროექტი „დავძლიოთ ქალთა მიმართ ძალადობა საქართველოში“. ამ პროექტის განხორციელება იგეგმება ქვემო ქართლის რეგიონში, რაზეც შეხვედრაზე ისაუბრეს. ევროკავშირის მხარდაჭერით რამდენიმე ხნის წინ დაიწყეთ ახალი პროექტი. პროექტის სახელწოდება არის „დავძლიოთ ქალთა მიმართ ძალადობა საქართველოში“ და ჩვენი სამისნე რეგიონი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ქვემო ქართლი და დღეს სწორედ ამ მიზნით მიყოფებით მარნეულში გვისათვის რომ შევისწაროთ რა საჭიროებები და რა მოთხოვნილებები არსებობს ადგილზე და როგორ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ ერთობლივად იმისათვის რომ დავძლიოთ და შევამციროთ ქალთა მიმართ და ოჯახის ძალადობა როგორც რეგიონში ისე საქართველოს მასშტაბით. ახლაპარაკია ეს ქალთა საკონსულტაციო ცენტრზე კრიზის ცენტრის შექმნაზე მარნეულის მუნიციპალიტეტში და გამომდინარე აქედან მუნიციპალიტეტსა და არასამთავრობო სექტორის უცხოეთ თანამშრომლობაზე, როგორც სამთავრობო, ასე არასამთავრობო სექტორის უცხოეთ თანამშრომლობაზე. ინიციატივა ძალიან კარგი არის, ფაქტობრივად ჩვენ მივესალმებით მას და ვსაცხოთ, რომ აქტიურად ჩაერთოთ აღნიშნულ საქმიანობის განხორციელებაში. მარნეულის მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივი